მექანი ამინდა რომ ეს ვიდეო გადავიღო და გესაუბროთ ერთ-ერთ ჩემ ყველაზე საყვარელ მწერალზე აგათა კრისტიზე. მცირე ინფორმაციას გაგაცნობთ აგათა კრისტის ბიოგრაფიის შესახებ და ასევე რამოდენიმე საინტერესო ფაქტს გეტყვით ამ მწერალზე და შემდეგ გესაუბრებით იმ წიგნებზე, რომლებიც აგათა კრისტის იმ წიგნებზე, რომლებიც წაკითხული მაქვს. აგათა კრისტი მილერი დაიბადა 1890 წლის 15 სექტემბერს. გარდაიცვალა 1966 წლის 12 იანვარს. აგათა კრისტი იყო ინგლისელი დეტექტიური ჟანრის რომანების მწერალი, მისი თითქმის ყველა ნაწარმოები იყო ბესტსელერი. პირველი ნოველა იდუმალებით მოცული საქმე სტაილსში გამოქვეყნა 1920 წელს. წიგნი თავიდან მხოლოდ $2 ღირდა და ანუ დიდი ყურადღება არ მიუქცევია თავიდანვე, მაგრამ მალევე გახდა საკმაოდ პოპულარული. აგათა კრისტის ნაწარმოებების მიხედვით არაერთი ფილმი, სერიალი თუ სპექტაკლი არის დადგმული და გადაღებული. სამ დედმამიშვილში აგათა ყველაზე პატარა იყო. მან განათლება სახლში მიიღო დედის წყალობით. 16 წლის ასაკში გადავიდა პარიზში მუსიკის და ფორტეპიანოს შესასწავლად. პირველი მსოფლიო ომის დროს აგათა კრისტი ექთნად მუშაობდა. 1926 წელს მან გამოუშვა როჯერ აკროიდის მკვლელობა, რომელიც დღემდე ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს. 1928 წელს პირველ ქმარს დაშორდა, რადგან მან აღიარა, რომ სხვა ქალთან ღალატობდა. 1930 წელს კი მეორე ქმარს გაყვაცვალა. მეორე ქმართან ერთად მან ბევრი იმოგზაურა. აგათა კრისტი დაწერილი აქვს 70-ზე მეტი დეტექტიური ნოველა და მთელს მსოფლიოში მისი წიგნების 4 მილიარდზე მეტი ასლია გაყიდული. ამ მაჩვენებლით აგათა კრისტი მხოლოდ შექსპირს და ბიბლიას ჩამორჩება. ცხოვრების ბოლო წლებში აგათა კრისტი ალცჰაიმერით იტანჯებოდა. მან საკმაოდ ხანგრძლივი ცხოვრება გაიარა, მის საინტერესო და რთულ ცხოვრებაში ყველაფერი მოხდა. აგათა კრისტი ორივე მსოფლიო ომს მოესწრო. წერალმა დატოვა 600 გვერდიანი ავტობიოგრაფიაც. პატარა ასაკიდანვე ძალიან დიდარი წარმოსახვის უნარი გააჩნდა მას. ახლა კი რამოდენიმე ფაქტს გეტყვით მის შესახებ. აგათა კრისტი ძალიან უყვარდა მათემატიკა. 1926 წელს, მას შემდეგ რაც მან გაიგო, რომ პირველმა ქმარმა უღალატა, ის ათიტყით გაუჩინარდა და აგათა კრისტის იდუმალ გაუჩინარებას ეძახიან ამ მოვლენას. აგათა კრისტი ძალიან უყვარდა სერფინგი. მას არ უყვარდა ფოტოების გადაღება. მას სჭირდა დისგრაფია და არ შეეძლო წერა. მისი ყველა ნაწარმოები არის კარნახით დაწერილი. მას აქვს დაწერილი 4032 გვერდიანი წიგნი, რომელიც დაახლოებით 7 კილოგრამს იწონის და ამ წიგნშია მის მარპლის ისტორიები. სწორედ ამიტომ ის გინესის რეკორდსმენია. ერთმანეთ აგათა კრისტის ხოლობაში იმაზე მეტი რა მოხდა, ვიდრე ახლა მე გიამბეთ. პირველად აგათა კრისტის ნაწარმოები შარშან წინზაფხულს წავიკითხე თუ არ ვცდები. მესამე გოგონა. ლონდონში ნაქირავებ ბინაში სამი გოგონა ცხოვრობს. ერთი მდივანია, მეორე მხატვარი, მესამე კი ნორმა რესტარიკი. ორმაგი ცხოვრები ცხოვრობს. სწორედ ის მიმართავს პუაროს დახმარებისთვის. ამ ერთი შეხედვით ნერვიულ, გონებადაბადულ გოგონას გონია, რომ ადამიანი მოკლა, მაგრამ არ იცის ვინ, როდის და სად. დაასპარეზა კვლავ პატარა ბელგიელი. სახელგანთქმული მაძევარი გამოდის. ამჯერად მეტისმეტად ჩახლართული საქმე უნდა გამოიწიოს. მართლა მოხდა თუ არა მკვლელობა და ვინ არის ნამდვილი მკვლელი? მესამე გოგონა თუ ვიღაც სხვა, რომელსაც მდიდარი მემკვიდრის თავიდან მოშორება სურს. იქნებ მკვლელი ნორმას თაყვანისმცემელია, მეტსახელად ფარშავანგი. იმ წამსვე, როგორც კი დავასრულე ეს ნაწარმოები, ეგრევე გადავწყვიტე, რომ აგათა კრისტის სხვა ნაწარმოებებსაც აუცილებლად წავიკითხავდი. მაშინ გავაანალიზე, რომ ძალიან მიყვარდა დეტექტივის კითხვა. შემდეგ მეგობრებმა დაბადების დღეზე მაჩუფეს სამი აგათა კრისტის წიგნი. ესენი არის, ესე იგი, ვით სავსე ჯიბე, მკვლობა მღვდლის სახლში და პადინგტონის სადგური, ჩემ მეგობარს აქვს წაღებული ის წიგნი, მაგრამ მაქვს ის წიგნიც და სამივე წიგნი ძალიან დიდი ინტერესით წავიკითხე. მახსოვს ამ სამ წიგნს შორის, რომელიც ახლა ვახსენე, პადინგტონის სადგურმა ყველაზე დიდი შედაპირდება მოახდინა ჩემზე. აგათა კრისტის კლასიკურ რომანში ჭვავით სავსე ჯიბე, რომელშიც ბიზნესმენისა და ფინანსური მაგნატის საიდუმლოებით მოცული სიკვდილია აღწერილი, მის მარკლს ერთო ბუჩვოლო ბოროტმოქმედების გამოძიება უწევს. ფინანსური იმპერიის მეფე რექს ფორტექსიუ თავის ბუღალტერ რეაში ჩაის ტრუპავდა, როდესაც უეცრად ცუდად გახდა და ტანჯვით ამოხდა სული. მოგვიანებით ჩატარებული ჩხრეკის შედეგად გარდაცვლილი ჯიბეებში რაღაც მართვრეული იპოვეს. დანაშაულის დამადასტურებელი სხვა რაიმე სამხილი ადგილზე ვერ აღმოაჩინეს. და მაინც მის მარკს ეჭვი არეპარება, რომ განზრახ მკვლელობასთან აქვს საქმე. სწორედ ნახსენები მართვრეული გაახსენებს წინათ მომხდარი არანაკლები დუმალი ორი მკვლელობის ამბავს. ფაქტების ერთმანეთთან შეჯერების შედეგად დაასკვნის. სამივე ბოროტმოქმედება საყოველთაო ცნობილი საბავშვო ლექსის რითმასთან არის დაკავშირებული. მაშინ საოცრად მკაფიო მინიშნება იმაზე, თუ ვინ იყო მსხვერპლი და როგორ განხორციელდა მკვლელობა. რომანში მკვლელობა მღვდლის სახლში აგათა კრისტის პირველად შემოჰყავს ყველასთვის საყვარელი დეტექტივი ქალი, მის ჯეინ მარპლი. აქამდე დამავიწყდა, რომ აღმენიშნა, მაგრამ აგათა კრისტის ნაწარმოებებში მე რაც მაქვს წაკითხული, სხვა პერსონაჟები წყავს, რომლებიც სხვადასხვა წიგნში გამოჰყავს, მაგრამ მე ვიცი ერკიულ პუარო და მის მარპლი, რომლებიც თითქმის ყველა წიგნში გამოძიებაში იღებენ მონაწილეობას. ორივე პერსონაჟი ძალიან მიყვარს. ამ ხანდაზმულ ქალბატონს მშვენივრად ეხერხება ადამიანის ბუნების უარყოფითი მხარეების გამოვლენა. იგი მღვდლის სახლში მომხდარ დანაშაულს იძიებს.
მოსამართლეს პოლკოვნიკ პროტეროს თავში ტყვია დაახალეს და მოკლეს. გასროლის ხმა არავის გაუგონია. Არც რამე სამხილი არსებობს. მიუხედავად იმისა, რომ მისი მოკლის საფუძველი მასთან მეტნაკლებად დაახლოებულ ყველა ადამიანს აქვს. Mis marpli idumam klas qualshi chaudgeba. Qoveli tsuti dzirfasia. Adgilobrivi politsia ki mas verafrit ekhmareba. Mas shemdeg ratsias sami tsignit tsavikitkhe, ukve aghar mkhona Agatha Christie's tsignebi da davitsqe bibliotekidan gamozitva. Nu bibliotekidan Agatha Christie's kholde ori tsigni maqs gamotanili, es aris Sigudeli Nilosse da Mkvreloba Aghmosavletis Expressshi. Mkvreloba Aghmosavletis Expressshi aris tsigni, romelits Agatha Christie's natramobebidan ratsakitkhuli maqs qolaze metad momezona, imiton rom qolaze didi shtabertileba moaghdina chemze da zalyan ai ენა ჩავარდნილი დამტოვა დღემდე მახსოვს ბოლო გვერდებს რომ მკითხულობდი გარეთ ხალიჩაზე ვიჯექი ძირს და აღარ ვიცოდ რა მექნა თავბოთი სახში აფეთქით იმდანაც აღელობული ვიყავი და იმდანაც ახტაცებული დასასრული და გაუგნებელი ეკრანიზაციებს რაც შეეხება სიკვდილი ნილოსთან ანახი მაქვს მომეწონა მკვლელობა აღმოსავლეთის ექსპრესზე ძალიან მომეწონა კარგი ეკრანიზაცია იყო უმაღლესი დონის მსახიობებით დაწყებული უმაღლესი დონით გადაღებული დამთავრებული შემდეგი წიგნი ეს არის ნ თუ მ ანუ ეს ციგნი ისე სტრაფად წავიდით მახსოვს. აი 300 რაღაც გვერდიანი არის, მაგრამ ძალიან დიდი შრიფტით წერია. Და ვგიჟდები ესეთ შრიფტზე, აი ძალიან გემრიელა წავიკითხე ერთი ამას უთქვით. დიდ ბრიტანეთს თომას და ტაპენს ბერესფორდების სამსახური ისევ დასჭირდა. ამჯერად მათ გაცილებით სახიფათო მისია აქვთ. მეორე მსოფლიო ომია, გერმანია ბრიტანეთის მთავარსარდლობაში თავისი აგენტის ჩანერგვას ცდილობს. მაგრამ ვინ არის ის? ინგლისელმა აგენტმა, რომელმაც ის აღმოაჩინა და ამას შეეწირა კიდეც, სიკვდილის წინ დაშიფრული შეტყობინება დატოვა. ნ თუ მ ორივე გერმანიის აგენტია და თურმე ორივე ან ერთ-ერთი მაინც პროვინციული ქალაქის ერთ პატარა სასტუმროში ცხოვრობს. ესეც ძალიან კარგია ისევ როგორც სხვა აგათა ქრისტის წიგნები. უახლესი წიგნი რომელიც ამ ბოლო დროს წავიკითხე, ეს არის გვამი ბიბლიოთეკაში. პოლკოვნიკმა ბანტრიმ საკუთარი სახლის ბიბლიოთეკაში ქერათმიანი ქალიშვილის გაგუდურის ხეული აღმოაჩინა. მეზობლებში მითქმა მოთხმა იწყება, თუმცა მის მარპლის მოწმევის შემდეგ ყველაფერი იცვლება და საქმეში იმაზე მეტი ინტრიგა და სიბინძურე ჩნდება, ვიდრე ეს კეთილშობილ ბანტრებს წარმოედგინათ. პირქუში ფინანსისტი, მისი ეგოცენტრიკული მოზრდილი შვილები, სასტუმროს პრაგმატული და ჭკვიანი თანამშრომლები, დიდძალი ფული და გავლენა. ფიცხი ადგილობრივი ახალგაზრდა კაცი, განცვიფრებული ქალიშვილები, კინობიზნესი. ეს ყველაფერი კრისტისთვის დამახასიათებელ კლასიკურ სიუჟეტში ერთმანეთში იხლართება, რასაც მრავალი მოულოდნელობა და მცდარი კვალი ახლავს თან. ამას დაუმატეთ დიდებული სახლი, უცნაური სასტუმრო და მეტის მეტად რესპექტაბელური პატარა სოფელი. ხო, არც მის მარპლი დაკავწყდეთ. რვა ნაწარმოები მაქვს საკითხული, აგათა კრისტის და არც ერთ მათგანს არ გაუცხრებია ჩემთვის იმედი. სულ ეს არის რაც მინდოდა რომ თქვენთვის მეთქვა და მომეყოლა. თქვენ კი აუცილებლად დამიკომენტარეთ თუ გიყვართ აგათა კრისტი, თუ გაქვთ რომელიმე მისი საყვარელი ნაწარმოები და დამიკომენტარეთ ის ნაწარმოებები რომლებიც აუცილებლად უნდა წავიკითხო. მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო.